ჩვენი ეროვნული თავმოყარეობა არც ერთ მტერს არ შეულახავს, ისე როგორც ეს გააკეთა რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა. ეს განცხადება საქართველოს ლეიბორისტული პარტიის ლიდერმა შალვა ნათელაშვილმა ქარელის მუნიციპალიტეტის სოფელ ატოტში გააკეთა. ნათელაშვილი საპარლამენტო უმრავლესობის წევრების საოკუპაციო ხაზთან ჩასვლას ითხოვს. ატოტში მიმდინარეობს ახალი მავთულხლართების გაბმა. ოკუპანტები დაახლოებით 1 კილომეტრიან მონაკვეთზე რკინის ბოძებს სვამენ. ადგილობრივების თქმით, აღნიშნულ ბოძებზე მავთულხლართები გაივლის. ჩვენი ეროვნული თავმოყარეობა არც ერთ მტერს არ შეულახია ისე, როგორც ეს გააკეთა რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა. მე მოუწოდებ საქართველოს უსაქმურ პარლამენტს, მასში მოკალათებულ 41 მილიონერ დეპუტატს, ჩამოვძანდით და აი აქ გააკეთეთ ჯდომითი აქცია. აი აქ, აი მიწაზე, სადაც თქვენ მილიონები იშოვეთ. სხვა ქვეყანაში თქვენ კაპიკს ვერ იშოვით, ზედ უტუნები ხართ, არავის აჭირდებით. ამით მაინც გამოხატეთ მადლიერება, აი აქ დაცხედით და მთელი მსოფლიოს პრესა ჩამოიყვანეთ და CNN-ს ჩართვინეთ პირდაპირში აი ეს ტრაგედია რაც აქ ხდება.